გამარჯობა მეგობრებო, CS:GO სკინზე ვარ, სადაც დეპოზიტი გვაქვს 2100 დოლარი, გავყიდე სულ რა სკინებიც მქონდა და დღეს გვაქვს დეპოზიტი. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. საიტზე პრომოკოდი გახლავთ ZERONO და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, აი აქ ჩაწერთ და აქტივაციას დააწერთ, ნებისმიერ დეპოზიტზე, რასაც არ დაადონატებთ, დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, რომელიც ცეცხლწაკიდებული არის, აგერ ორი ცეცხლი ვუკიდე ამას, ერთი ვუკიდე ეს ახალი დანოტებული გვაქვს, მაგრამ უკვე ბევრი მომხმარებელი ყავს და წესით მალე უნდა გათამაშდეს 700 400 და 700 დოლარიანი არის, 100 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას, თუ ხუთს დაადეპოზიტებთ, მხოლოდ ამ ორში მიიღებთ, თუ სამს დაადეპოზიტებთ, მხოლოდ ამ ერთში მიიღებთ მონაწილეობას. წარუმატებებს გისურვებთ. გათამაშებაში, რაც შეეხება პირად სვაპს, პირად სვაპზე შეგიძლიათ თქვენი მობეზრებული სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ სულად სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ზერონოზე. ძალიან ბევრი ვილაპარაკე, ეხლა უკვე მოდი დავიწყოთ ქეისების გახსნა ხოშიანად. კარგი. მოდი გავხსნათ ნაიფი. კუკური? რა ღირს კუკური? 182. პროფიტია, მშვენიერი. აბა ორი ხელთათვანი. 250-ზე მეტი გვაქვს? 170 გვაქვს მხოლოდ. კარგი, აბა ეხა black ბიჭო, კაი ხანი არ დაგვიგდია აი აქედან არც ერთი და მიდი აბა ეხა. არა, კარგი. რა მინუსში წავალთ ეხა? ვახ ჩემი. ვახ, ორივე ეფექტორინი უღო ხალხო. და კაი, თითქმის 200 დოლარიანი პლუსი გვაქვს აქ. კაი, სამი ცალი ეს გავხსნათ აბა. არ გადახვიდე იქით, დანა, დანა. რა ღირს პროსტა ეს დანა? პროფიტი ვერ გვაქვს, მაგრამ ნუ არც ძალიან მინუსში არ წავსულვართ, კაია. ლაქშერი გავხსნათ. აბა რამდენ ფამას დაგვიგდებს ლაქშერი, ვნახოთ. არც ერთი. პრინტ სტრიმი დავაგდეთ დაჟე, ესეც ძვირი ღირს წესით. 444. რა ხდება? იმენა პროფიტებში ვარ. აბა როიალი ორი. აქ კუპონი მაქვს რაღაც, მოიცა და გავხსნათ. ნუ ფამას დავაგდებდი, რა თქმა უნდა, კუპონით ეხლა რაზე მივიდა 52 დოლარად ეხლა. ბიჭო, ხალხო, მე შემთხვევით ვიპოვე, რომ აი კუპონები მაქვს აქ და ხო ხედავთ თქვენც და ნახეთ, იქნებ თქვენც გქონდეთ რამეზე კუპონი. M4-ის ქეისი არ გვინდა, რადიანტი არ არა. აი ეს ქეისებზე არ მინდა ეხლა გააქტიურება მეზარება. და საკმაოდ იაფად ხსნით მერე. კაი, მოდი ეხლა გავხსნათ ჩვეულებრივად ორი ცალი, როგორც უნდა გაგვეხსნა ეს. დავაი, რამე დააგდე რა. შენი დედა, მოდი, ფამასი და რაღაცა იდიოტ ვიქტორიას ეგევრით დავაგდე. 164 დოლარი. კარგი, მოდი სამი ცალი ეს გავხსნათ. ისევ ფამასი. მაგრამ ფექტორინიო. პროფიტი არაა, მაგრამ ნუ ესეც სამი ცალი და 54 დოლარი კიდე გვაქვს. ხო, სხვა ფამასი ხა. ეს აი ხარისხი არ იქნება? კაია, კაია, პროფიტები გვაქვს. აჰა, ერთი ესეც. მოკლედ 2000, აუ ეს დაეგდო. რა ღირდა ეს? 155, კაი, ძვირი არ ღირდა მაინც. მოკლედ, ჩვენ ეხლა დავაგდეთ პროფიტი სხვათა შორის, იმიტომ რომ 2100 დოლარი ქონდა, 2200, 2300 დოლარიც გვაქვს, იდეალურია. ეხლა რაც შეეხება ამას, მოდი ამ დილერში გავხსნათ ეს 41, 3, 3, 7. ვერაფერი აქ ვერ დავაგდეთ. აპგრეიდში ვითამაშოთ, ეხლა ცოტა ხანი, იმიტომ რომ აპგრეიდი კაი ხანია, არ გაგვიკეთებია, 94 დოლარი. თითქმის 100 დოლარი. მოდი 5x გავუშვათ მარცხენა მხარეს. დავაგდოთ. კაია, პირველი 5x წამოვიღეთ. ეს 2x-ზე მოდი მარჯვნივ. აი ეს გადავა. მარცხნივ დავაგდო. მარცხნივ დავაგდებდი. აი ესენი, ეს და ეს 2x-ზე მარჯვნივ. ბიჭო, რა ხდება? ყველაფერს მარცხნივ აგდებს? კაი. აი ხო ყველა პუნქტში მარცხნივ უნდა დააგდო. ანუ აი ყველანაირად ხო, მაგრამ უფრო მარჯვნივ. ეგრე რა. ეგრე რა, რამდენი გვაქვს ეხა? ბევრი არაფერი არ გვაქვს. 2700 დოლარი გვაქვს. არა, ისევ მარჯვნივ, ბიჭო, ამდენჯერ მარჯვნივ დააგდო, ანუ ანუ მარცხნივ, მეთქი კიდე დააგდებს. რამდენი გვაქვს? ორი. კაი, 3500. 3500 დოლარიანი ტალონ ნაიფი, რომელიც არის Factory New Doppler Black Pearl. მშვენიერი, პროფიტი, იდეალური. დაალაიქეთ ეს ვიდეო ხალხო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში არაფერი არ იქნება, აი აქ იქნება ჩემი კოდი ჩასაწერად. შეგიძლიათ ჩაწეროთ ზერონო და როდესაც ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10% და 50 ცენტს ვერ შეგუძმით, პირველად იქნებით საიტზე. აუ, ამის გახსნა მინდოდა და დამავიწყდა. რაღაც უნდა დააჭირო, აი აქ. ხო, ვინც არ იცით, აქ უნდა დააჭიროთ. ამას მერე გავხსნი შემდგომ ვიდეოში აუცილებლად. ხო, რაც შეეხება გათამაშებას, გათამაშებაში არის სამი სკინი, რომელსაც ერთს ორი ცეცხლი ვკიდე, ერთს ერთი, ერთს არც ერთი. 10 დოლარს რო დაადეპოზიტოთ, სამეში მიღებთ მონაწილეობას, წარანოტებს გისურვებთ და იმედია მალე გათამაშდება აქედან სკინები, რომელიმე რომ კიდევ ახლები სხვებიც დავამატო. ჩვენ არ გევკეთებია, ხო, აქ ქულები არ გვაქვს. რა ვქნა? 13 წამი, აი 7 წუთზე მინდა რომ ავიდეს და 9 წამიც გებაზრებით და მერე დაგემშვიდობებით რა. 4 3 2 1, ნახვამდის.